სტუდიოს აღმასრულებელი დირექტორი თამაზ დაუშვილი ამბობს, რომ ლარის გამყარების დადებითი ტენდენცია დიდწილად. ვაქცინაციის ტემპით იყო განპირობებული, თუმცა თუ ტემპი არ მოიმატებს და ამიმართულებით პროცესების დაჩქარება არ მოხდება, შესაძლოა გამყარების ტენდენცია შეიცვალოს. Რამდენიმე ფაქტორის ერთობლიობით არის, ეს არის ვაქცინა ში გადადის და განწყობები ბიზნესის შესაბამისად იქცევა პოზიტიურად. ამის გარდა ფიქრობ, რომ ტურიზმიდან შემოსავლებაც ალბათ გარკვეული რაღაც მოიმატა და ფიქრობ, მნიშვნელოვანი ფაქტორია ეს უცხოეთიდან გადმორიცხვები ჩვენი თანამოქალაქეების აღდგენის ხანამოდის ეკონომიკა უნდა აღდგეს. ამიტომ ეხლა განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სტაბილურ ვალუტას, რადგან ინვესტიციები არის პრაქტიკულად რეკორდულად დაბალ დონეზე და ჩვენ ყველანაირად უნდა დავანახოთ ინვესტორს, რომ ეს არის ქვეყანა, სადაც შეიძლება პანდემიის პოსტპანდემიურ პერიოდში ყველაზე კარგი ადგილი იყოს ინვესტიციის განთავსებისთვის.